Sportsa da ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, ბავშვთა ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრთან ერთად ახორციელებს უმნიშვნელოვანეს პროექტს, რომელთაც სხვადასხვა რეგიონების მუნიციპალიტეტების სპორტსა და ახალგაზრდობის საკითხებზე პასუხისგებელ ახალგაზრდებს პირებს უტარებთ ტრენინგს, რომელიც ფოკუსირებული ახალგაზრული საქმიანობაზე. Ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დღეს მისაქციელში მივიღოთ აღმოსავლეთ საქართველოს მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები. Ტრენინგი ფოკუსირებულია რამოდენიმე მნიშვნელოვან კომპონენტზე, რაც დაკავშირებულია ახალგაზრული საქმიანობასა, არაფორმალურ განათლებაზე, დაგეგმარებაზე სხვადასხვა ახალგაზრული საქმიანობის პროექტების. Და ვცდილობთ ერთმანეთთვის გაუზიაროთ გამოცდილება, როგორც სამინისტროში არსებული, ისევე როგორც ცენტრში არსებული, რათა უფრო უკეთესად დავგეგმოთ ახალგაზრობასთან დაკავშირებული პროგრამები ჩვენს რეგიონებში. Იმედი მაქვს, საკმაოდ წარმატებული და საინტერესო იქნება დღეს აქ მყოფი ადამიანებისათვის, ისევე როგორც აღმოსავლეთ, ისევე როგორც დასავლეთ საქართველოს წარმომადგენლებისათვის, რომელსაც უკვე შემდეგ კვირას ველოდებით. Ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი ახორციელებს პროექტს „ივანეს ქსელები“, რომელიც ძირითადი პარტნიორი გახლავთ სპორტსა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს. პროექტის ძირითადი მიზანია შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირების სამოქალაქო ინტეგრაციის ჩართულობის და სხვადასხვა ტიპების აქტივობების ქსელური პრინციპით დანერგვა. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ინიციატივით პირველად ხორციელდება ამ ტიპის პროექტი, რომელიც შეკრავს სხვადასხვა უწყებებს, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს და მათი ჩართულობა ამ კუთხით გაიზრდება. ასევე დაგეგმილია სექტემბერში პირველი ონლაინ კონფერენცია, რომელშიც ჩართული იქნება ყველა ის უწყება, რომელიც მონაწილეობს ამ პროექტში.